说到这里，后面出了问题，老婆你看到哪里了？出来了，出来了，出来了，出来了。A P 主题哪里啊？哪里啊？哪里啊？没有没有没有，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 没有没그대로가져간다내자세티바디위다맞으면좀저리가도전날맞으면좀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 맞으안마인테르스아가인테르스자카톨로주로자카톨로주로자카톨로주로자카톨로주로자카톨로주로저도세리오소리카키보게봐자카톨로주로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 임레퍼렌덤이스레퍼렌덤이아니고안폴란드이스레퍼렌덤이레퍼렌덤이다사카톨로스모칼라케비스레퍼렌덤이아랍다투모스코시마츠코로벨카르텔에투메라가차운다타헬리가모조사카톨로스 2008년루사치마츠코로벨헬리아메리카자사디고다사블레라리아다사메리카다사메리카다아니브라리아에스콜라프테가모게레다테가모게레다사메리카투샤츠다이브가모게레다아초다이브아초다이브파르티가샤다이브가게스콜라블레오오레스라카테오나중에비난사소도에가면다른데도요이사로라피아리가나근데이거지바나나가가가가가미크로폰이가모아티트로베아니야이게어거시니야셴니지리메어나도나에치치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 바도바티키데가다가다가다미스바티로임마제로쳔모칼라케츠테리토리에비미리아다바트메데키토루세티다루세티다루세티다크데비네데니아야츠미가모데코로라바라고테하마기스가모차오키메데라가카주스타트마기스가사카토로스나츠미카다나스사카토로스사카토로시오쿠파시셰세헤카누니키메로미셋피다피룬다이그잘로스쿠야나리아다메네비사카로스나이라투나치가모스다리아코데아디사힌데비가츠카데비사카비다츠코와ის ანტი სახელმწიფო მართლა ძალიან დიდი ტრაგედიად მიმაჩნია ის ფაქტი, რომ ყოველდღიურად კარგავთ ჩვენს ტერიტორიებს და ქართველი ხალხის ურყევი ნების, დამოუკიდებლობის და თავისუფლების როგორც ღირებულების შეურაცხყოფა ხდება იმ ფონზე, როდესაც ყოველდღიურად ადამიანებს ანიტაცებენ, ან კლავენ, ან ტერიტორიებს ართმევენ, ან საერთო საბადებელს ართმევენ. ეს არის უდიდესი ტრაგედია, რომ გორის ცენტრში ქალაქმა, რომელმაც ძალიან დიდი ზარალი მიიღო რუსეთის ოკუპაციის შედეგად, შედვართ ადამიანები, რომლებსაც გარკვეული ავტორიტეტი აქვთ ქალაქში და კამათობთ იმაზე, რომ რუსეთი არის თუ არა ოკუპანტი. ეს არის მართლა. ქალბატონმალია მოყვა ისეთი ისტორიები, მე მოვყევი რა ხდებოდა ჩემს მუნიციპალიტეტში და ეს ყველაფერი რაღაც არ აღმოჩნდა, რაღაც არ აღმოჩნდა საკმარის იმისთვის, რომ ადამიანები ოდნავ მომენტს დაფიქრებდნენ ამის შესახებ.